არამექსი გახლავთ უმსხვილესი საფოსტო სატვირთო გადამზიდი კომპანია, რომელიც 40 წელზე მეტია ოპერირებს მსოფლიო ბაზარზე. ამასთანავე 11 წელზე მეტია ქართველ მომხმარებლებს თავაზობს სატრანსპორტო სერვისების ფართო სპექტრს. დღეს პირველად ტარდება ლოჯისტიკის ექსპო საქართველოში. მოხარულები ვართ, რომ ვმონაწილეობთ და ამით ჩვენი წვლილი შეგვაქვს დარგის განვითარებაში. ვფიქრობ, მსგავსი ტიპის ღონისძიებები უმნიშვნელოვანესია, რათა უკეთ წარმოჩინდეს საქართველოს სატრანსპორტო და სატრანზიტო პოტენციალი მსოფლიო მასშტაბით. არამექს ჯორჯია აერთიანებს ყველა სერვისის ტრანსპორტირებას, გადაზიდვას, როგორც ექსპრეს საკურიერო მომსახურებას, ისე სატვირთო მიმართულებას, ასევე საბაჟო საბროკერო მომსახურება შეგვიძლია გაგიძიოთ, სატვირთო მიმართულებით ნებისმიერი ტემპერატურული კონტროლიანი, რეექსპორტი, რეჟიმული ტვირთები და ასე შემდეგ. ასევე ექსპრეს მიმართულებითაც, როგორც საკურიერო მომსახურება, ისევე ეკონომ ფოსტა, შოფ ენდ შიპი და სხვადასხვა სერვისები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია კლიენტის კმაყოფილება და ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ დროული სერვისი, ხარისხიანი და ავარდოთ ბიუროკრატიულ პროცესებს. ჩვენ ძალიან ვუწყობთ ხელს სტარტაპ კომპანიებს მოხვდეთ მსოფლიო ბაზარზე და ეს ერთ-ერთ ჩვენს პასუხისმგებლობად მიგვაჩნია, სწორედ მათ შორის დავნერგეთ ახალი პროდუქტი ეკონომ ფოსტა. მოქნილი ტარიფები საშუალებას აძლევს მათ, რომ გადაზიდონ თავიანთი პროდუქცია და შესაბამისად უფრო ხელმისაწვდომი ხდება მათთვის. არამექსისთვის უმნიშვნელოვანესია მომხმარებელი და მათი დროული ინფორმირება, რომელიც დამეთანხმებით უმნიშვნელოვანესია გადაზიდვების სფეროში. ჩვენი გუნდი მუდმივად ახდენს მომხმარებელთა ინფორმირებას მათი ტვირთის, ადგილსამყოფელისა და მდგომარეობის შესახებ. წლების განმავლობაში ჩვენ ვცდილობთ ექსპორტის პრომოციას, ხელშეწყობას. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალის წარმოჩენა მსგავსი აქტივობებით. ადგილობრივი ბაზრის მოთამაშეებისთვის მნიშვნელოვანია კომუნიკაცია, ცოდნის და ინფორმაციის გაზიარება, რასაც გუშინ და დღეს ვახერხებთ და კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით.